გაუმარჯოს. მოიცა? ეს ჯიბეს ჩავიდეს ჩემ. ეს არის ჩემი ხალათი კი არა, ყველაფერი. სულა და გულო. ეხა რა მინდა? მატორს ვერ გავთიშავ, არა, პრინციპში რატო არა. ამ ტახტს ხოვაცალი მეbale შევდა ურცალი გავისროლე. მესამე დავტოვე, რომელიც კარგი იყო. ეხა მიმაქვს ეს. საერთოდ დავფინე. სანამ გოგოები ცოტას წაი მეცადინებენ, მე უნდა შევცვალო ლოკაცია დასაჯდომი. ამით ამაზე შემიძლია დავჯდე. და მინა ბუნებაში დავჯდე. თუ ძალიან არ შემცივდება, ჩებოლ ამას. და მიმაქვს სამფეხა. ნახეთ რა კარგია. იმედი აქ შევიძურება. კუდა, აქ რო ვიყო შეიძლება? ჩემო ლამაზო. აი ხვალე თუ აშრება, შენც გადაგიყვან სიმწვანეში. ეხა მე ამას დავდებ აქ, სამფეხაზე დაგსვავთ თქვენ და ჩავწეროთ ვიდეო. იმედია რომ ხერ შეგვეწყობა, კაი? კაი. დატოცო? იმე, სამფეხა. ვის ვატოცო? ჩემ ბიჭს. აი და კარგი ლოკაცია ეხა სამფეხა მოვიყვანო აზრზე. აი მე ლოკო კინო გავჭყლიტე ხალხო. ერთი წუთი. სამფეხაბა შერიცი ხა. ამას არ გადავაგდებ ეს გაჭირებაში გამოდგება. იქნება იმათაც აჯობოს გამოწერილეთ ჯერ ჩამოვიდეს და როგორ არის ჰოპლა მე დაიძახე მაგრამ არა. მე გადახტომაზეა ხო. ეხლა ორი წუთისა ჯერ მოვთავსდე და მაცადეთ. სამფეხაბა და ტექი კარგად დგენაც. არა აშკარად. აი ხო დაგსვათ. აი მე სამფეხისა და გაქვთ. და მე აქ. ა, კარგია, მოიცა ცოტა ისე გავიციო. აი ცხოვრეთ მინდა დავიჯდე. მან არ გამოდის. აუ, აუ, იქიდან მატორს გამოვეკეთ. როგორ ადგა? იქიდან მატორს გამოვეკეთ და ხა შენ აქ დამიწყე. ამას მოვიხსნი, შემოვიხო გემრიელად. და ისე ჩავწერ ვიდეოს. ცოტა ხანი რა, სანამ ძალიან გავიყინე. დაიმი მანა. აი, ძალა კუდარა. ადე? აი ესე არა მგონი არ დამჭირდეს. აი. მაინც წელი თვილად იყოს კლავები შევიკრათ. აი ესე უფრო პრაქტიკულია რა. აი ცახალისა და გარეთ ხელი ხდება. მოვაწმენდინო. წვანე შეესაბამება. აი ესე. ოკეი. მზათა ვარ. ეს უნდა მეწია. კუდა. ხელი არ შემიშალო. უხდება. გამარჯობათ. 4 წუთიანი ფუსფუსის შემდეგ გამარჯობა. რაფერ ხართ და როგორ ახართ? ეხა ბავა ქვეყანა საქმე კი? არც გასაკვირებლად გეუბნევით მაგას. დილემის წინაშე ვდგავარ. ერთი ნახატი დავხატო თუ 4 კალათას არიცხი და ესა დავაუთო. მაგრამ რადგან ნახატი სასტრაფოა, რო ხვალე უნდა გავატანო, მოდი ჯერ დავხატავ, მერე დავაუთო რამდენსაც მოვაწვი. მეორე ის არის კიდე რომ ძალიან ფიქრობდი, არა მართლა ვფიქრობდი და მართლა დავფიქრდი მაგსა კითხზე. ძირითადად ადამიანი როცა რაღაცას აკეთებს, ყველა ხო აკეთებს თავის მოსწრებაზე. აბა ის მოსწრო, აბა ის მოსწრო, სანამ ის მოვა, სანამ ის მოვა, ესე მოკლე. ეხა ფიქრობ, კაი, მოსწრებაზე მესმის რაღაცას მიდიხარ და რაღაცა საქმე გინდა კონკრეტული მოასწრო. რაღაცას მიდიხარ მანამდე რა, რომ გქონდეს გაკეთებული ეს ვიტყოდე დაალაგო, ჭუჭელი კარი, რაღაცა რომ სადღაც იქიდა რომ მოხვალ, უკვე მოხვიდე ისე რომ არც დაალაგო, არც რა.
ეგ მესმის. მე რა მაქ მოსასწრები მე. ის ტოლბარუდის დადგეს. სტოპა დავნახე ხალი. აი მე რა მაქ მოსასწრები. დილას რო ან ვიდეო რო ჩავწერე. მე რაი ხა სპეციალურად არ ავტვირთ რო უკვე ატვირთული იყო და ზედიზედ ხარ მიუაყოლებ მეთქი. ხო და ესა ნივალაგე მოვალაგე ნელანელა ისეს და ხა ფიქრობ რომ ჩქარა მოვასწრობ ჭადი ჭადი უნდა გამომეცხო ყველიან ჭადებს გავკეთებდი რომ სანამ მოვლი მე რა ვიფიქრე დაახლოებით 2 საათზე გამოდიან სკოლიდან 6-ი გაკვეთილი აქვს და 2-ზე მთავრდება ზუსტად ეხლა 10 საათზე ხوار გავკეთებდი ჭადს და ვერ გაუცხელე ხო და მე 2-ზე დავიწყებ მეტი და ჰოპ მოვჩი არაფერი მე აღარ გამიკეთები ესე ნუ მტვერსაც მოვჭი სამბავში რა ხო მტვერსაც რძეოინი მომივიდა ხალხნებო არ არ გაფუჭებულა. არ გაფუჭებულა, არ ვიცი როგორ ყოველთვის ვფრთხილობ ხოლმე, რომ არ დავადგე შნურს, ძალიან გძელ შნური ხო აქვს და ყოველთვის ვფრთხილები, ყოველთვის ვფრთხილობ მაგამბავს. აუ ეს მანქანები ხო გუშინია. და რა მოხდა? რო დავამთავრე, ტოსასუტი გავასუფთავი რაღაცა. როგორც კი ავწიე რომ როგორ დავადექი მარჯვენა ფეხურს და ავწიე ისე რომ ეგ ხორი შედის რა და ცისფერი არის გაწყვეტილი და არა მაგას უშველის ლაშა მარა კიდე კაი რომ დავალაგე მაშინ მოხდა რა და დღეს არა მგონი ხა წავიდნენ სახლის კურთხევაზე და ხვალე გამოצდები მოკლედ რა ვიცი ამ დღეებში გააკეთებს რა არ გაფუჭებულა. აღარ ჩავთე გამორთე რომ მეთქი ან არ დავწვა ან რაღაცა ჯერ მიხედოს რა. ჯერ გააკეთოს თქო რამე და აი ეს დარჩი გაღიმებული. ოი მე ჩემი ფისობს. აქ ხარ გოგო მოდი. აი აქ დაგისვავდი რა კარგად და ფონზე იქნებოდი იდეალურად. ვიცი ეს წელკავი ადამიანთოს. მაიც ძლოვარი ხალხი ვარ. ვიცი. ყავით და დავამაგო. აი ეს კაი საერთხი სამინდია იმიტომ რომ გაკიდებ თუ არა ნია ვიცარი და რაღაცა ისა გოგო სად დადიხარ მაგ ხელა მუცლით აჰა გეთ გადავარ დაბუეთ ბატი ეხა რა შეიძლება ამ ნამდვილად თქვა ევროვიზიაზე უნდა მელაპარაკო ა მესმის რომ ეს гранდიოზული ის არის. ჯერიც რა არ მესმის და რა ძალიან არასასიამოვნო მგონია და რა საერთოდ რატოა ესე ეს მაინტერესებს. ანუ ერთი სიმღერა კლიპი რომელითაც უნდა წარსდგე. ანუ ხო ერთი სიმღერა მუშავდება. ჯერ კლიპს იღებ. მერე მიდიხარ ამას მღერი. თუ გადახველი ფინალშიცაც ამასაც ამღერი. ანუ ისევ ამას მღერი. ეგ ვერ გამიგია რა ხდება, ანუ რა ვიცი. კაი, ეგ იქით იყოს. ზოგადად არასოდეს არ უყურებ ხოლმე ესა ევროვიზიას. ეგ იმას არ ნიშნავს, რომ უი ან არ გინდა რომ შენმა მონაწილემ გამოიმარჯვოს და რაღაც. არა, ეგ საერთოდ საკი თემა როგორ არ მინდა. მაგრამ ყოველთვის გონია რომ ეგ არის ძალიან პოლიტიკური და ძალიან არა სასიამოვნო, რავი პროექტი დაუძახე თუაც დაუძახე, აი რატო და წელს გამოჩდა რატომაც. და წელს გამოჩდა ყველა ის ბინძურე მაგ ევროვიზიაზე, რაც უნდა გაეკეთებინა. წლევანდელ წელს გაუწია ძალიან დიდი პოპულარიზაცია და ძალიან დიდი პროპაგანდა ამ არაადამიანურ რაღაც რაღაცებს, რაც სამწუხარო ძალიან ბევრ ქართველს გაუხარდა. ეროვნებით ქართულს. ისე ვამბობ რა. იმიტომ რომ ვისაც მიაჩნია რომ ეს არის ნორმა. თუნდაც ვინ გაი არ მისმენია ვინ გაიმარჯვა, საერთოდ აზიარა ვარ რა იმღერა. იმიტომ რომ საერთოდ აღარ დამაინტერესა იმის სიმღერა, არ მიყურებია. არც ერთ ევროვიზიის სიმღერებს არ მიყურებია, ვინ როგორი იმღერა არ მიყურებია. ერთადერთს ვიტყვი და მოვიტყუები რომ არ თქვა რომ TikTok-ზე ვნახე ფრანგი ფერატკანიანი მეგონა, მაგრამ ანუ ვიზუალურად ისე იყო ეს თმა ჩაწმული და რაღაცა და დღეს რო წეღარო დავაკვირდი. სამეგური არც არის ფერატკანიანი, ფრანგი არის. და ეცვა თეთრი
განსაცმელ. ერთადერთი სიმღერა ჩვენ ქართველ ქართველზე მეტად მომეწონა ეგ. და გინდა არ გინდა ქართულს უსმინე, კლიპსაც უყურე და მერე TikTok-ზე რო ხდები და უსმინე ერთხელ თუ ორჯერ. დანარჩენის ნამდვილად აი არც ერთი მონაწილე აზრზე არ ავარ რაკნეს. არც ერთმა მონაწილე. ხო და ვიზუალურად სხვათა შორის აი რატო გაინტერესებს რომ რაღაცა გააკეთო, რატო რაღაცას უყურო. აი ის ერთწამიანი რაღაცამ შეიძლება დაგაფიქროს იმაზე და გაინტერესოს რომ მოდი უყურო. მოდი აბა რა ხდება. ხო და პატარა მონაკვეთი შემხვდა ამ ფრანგის რომელიც ძალიან მომხვდა ყურში და მოვძებნე YouTube-ზე და უყურე თავიდან ბოლომდე არაერთხელ. ძალიან მესიამონა, აზია რა ვარ ასამღერო და მარა ზოგადად ძალიან მაგრად მესიამონა, მომეწონა და ალბათ დღეში ერთხელ მაინც მოусმი. ხო და რა შეიძლება ამ გამარჯვებულს საერთოდ არ დავინტერესებული ვარ რა იმღერა. იმიტომ რომ უკვე ჩანს რატომაც გამოიმარჯვა. როგორ დავიჯერ ან ჯერ მოიც ჯერ არ გადავალის. არ გადავალი კი ჯერ მაგას მივხედე. ჯერ მაგას მივხედე და ისაც ულოში მეფხარება. ხო. ესა. ანუ ზოგადად ხარ მომწონდა და ლევანდელმა წელმა სულ ხაზი გადაუსვა, სულ გაანულა და მივხვდი რომ კი მართლა არის პროპაგანდა იმეების, რაც არ არის ნორმალური, რაც არ არის მიღებული. და უნდათ რომ დაიმკვიდრონ თავი, უნდათ რომ დაამკვიდრდეს თანაგე ჩვენთანაც ხომოდის მაგ პარადისის, რომელსაც გონია რომ გონიათ რომ კიდევაც გააკეთებენ, მაგრამ ვერ გააკეთებენ. ჩვეულებრივ გაუწია ნორმალიზაცია თუ რაც არის, ანუ და რომ ნორმალურია ვარდისფერ კაბიანმა კაცმა იმღერა და გაიმარჯვა. და ურადავაშა და ეს ნორმალურია. ანუ, კაი ეს სხვა რად მიღებული და მესმის რომ არ არის მიღებული, მაგრამ აი ჩვენი შვილებისთვის თაობები ხომ მოდის არა, ახლა ჩემზე პატარა, იმაზე პატარა, იმაზე პატარა წელს და გამოიმარჯვა კაბიანმა, ხვალ გამოიმარჯვა რაღაცა ლიფიანმა. ზეგ რაღაცამი მანი მანდან ეს რომ შენ არა გაქვს მიღებლობა, მაგრამ ეს ხო გესმის, ყური ეჩვევა, ეგ პირველი შეჩვევა. ის ბავშვებიც რომ წლები იმანებენ ყოველ წელს რაღაცა რაღაცა უკვე გონიათ რომ ეს ნორმალურია და ანუ თავისუფლება ეგონიათ რომ რაც ვისაც რა უნდა ის უნდა ჯერ მარტო ამ ხელა სცენა ამ ხელა ამდენი ქვეყანა მონაწილეობს ამდენი მაყურებელი ამდენი რა ვიცი ხო რამდენი ხალხია იქაც და ტელევიზიითაც და გამოდის შიშველი მაი შიშველი კაცი გამოდის მაი შიშველი ხელებაფარებული ესეც ნორმა ამ ხელა ევრო რავი რაღა ხქვი ეხლა მას ევრო აღარა ხქვი მე რო ქართველებს ვიყო არა აღარ მივიღებდი მონაწილეობას. და მე რო ამირჩიონ, აი. ვალუე დველოდებ და მიდეკავ. მე რო ამირჩიონ, აი, ჩემ თავს თუ ცემ პატივს მე არ გავალ იმ სცენაზე, იმიტომ რომ ეგ არ არის სიმღერის კონკურსი. ეგ არ არის. მან არ იმარჯვებენ სიმღერით, მან არ იმარჯვებენ, რა ვიცი, ეფექტებით, ხმით, რა ვიცი, რითი კაცმა. მაგარისაზე ზღრობა იყო. აა ჯერ ყველაზე სასაცილო ის იყო, რომ იმაზე კარგად ვიცინო TikTok-ზე შეხვდა, რომ ეს ამდენი ხალხი ამ რაღაცისთვის იბძვის. ესერა, ესა ხო უნდა იყოს და ესერა თავად. აი ეგევა. თუ თქვენ ახალ ჩვილები. ხო და რას ვამბობ? აი ეს ამ ხელა რაღაცა ხდება. აი შეიძლება დაფიქრდე რა ხელა აა რა ვიცი, შეურაცხყოფა ეს მაყურებლისა იმისათვის, კონკრეტულად.
არა ინტერესებს ვის რა არს როგორ რანაირად. ერთადერთი ის ვიცი რომ ძალიან ანუ არ მომიიღო მონაწილეობა რა. მორჩა და დამთავრა. იმიტომ რომ შენ თავს უნდა ეს ცეპატივი. ვინც არ უნდა იყო. ვინც არ უნდა იყო. მესმის იქ ჩაცმულობა, მესმის რომ ანუ შენ მღერი ხარ, შენ სიმღერას ხარ პასუხისგებელი, მაგრამ შენ ჩაცმაზე ხარ, არის ვიღაცა პასუხისგებელი. ხო, მაგრამ ეხლა მოვიდეს ვიღაცა და მითხრას, რადგან ეკრანზე გამოდიყარ, რომ მე შენი ესა და ესა ვარ და მე უნდა ჩაგაცვაო და გამიშვას ტრუსი კმაიკი. ანუ ვინც არ უნდა იყოს, რა დიზაინერიც არ უნდა იყოს, რა ხატვარიც არ უნდა იყოს. რატო უნდა გავიდე მე, რადგან იმან მითხრა და რადგან რაღაცა ეთიკა მოითხოვს? მე რას მოვითხო? ანუ ჩემი მეობა სად არის იქ? ესე ძალიან კარგად მისმის, რომ სასცენო ტანსაცმელი სუ სხვა არის. მაგაზი არავინ შემედაოს ახლა, რომ მან მაგ პროფესიის ამ ბავში ვიყავით. ეგეც კარგად მისმის, რა არის სასცენო, რა არის სასახლო, რა არის დაქვიდეს კაცო. საოპერო და ეს მესმის, რომ ძალიან ლამაზად გამოიყურება სხეული სცენაზე, როცა შეიძლება ზედმეტადაც შიშველი იყოს. გააჩნია. შეიძლება ვიღაცას ზურგი უჩანდეს, არ უხდებოდეს. ვიღაცას უჩანდეს და ულამაზესი იყოს და რა ვიცი. პეპელასავით იყოს და რაღაცა ფერიასავით. მესმის სცენას უხდება რაღაც რაღაცები, უხდება. მაგრამ თლათეგე არ უხდება. ეგ აღარ იყო, აღარ სცენა იყო, აღარ სიმღერა იყო, ეგ იყო რაღაცა საზღვრობა. აი, ყველაფერი არეული ერთმანეთში. და საერთოდ არ მგონია, რომ მაინდამაინც კარგად ემღერა. აი, არც მაინტერესებს. ხო და რას ვამბობდი ის რომ ისწეს თქო? მთელი ამდენი ის იმაშვებოდა. იბძოდა ამ ტიტულისთვის, ხო და ხო მისცეს ის მიკროფონი, მისცეს თუ რაღაცა გამჭვირვალე და ამ კაბიანმა გვარდისფერმა კაცმა დადო და დაემტრა. რა კარგად ღირს აი ეგ. გავიყი, ალბათ რამ წვანე მდელოა გიყვა, ხალო წადი გადე ფეჩთან ათი. ფისო. სადა ხარ? ფისო, ფისო. გამო ხალო სახში. აი გაცივდე. ხოდა ეს. ეხა მითხარით თუ ტყუილა. ხო სანამ დავავთავებ პატარა გადახვევასაც გავაკეთებ. 17-ში იცით რო არის ეს აღლუმები და მაღლუმები. გეი. ეხლა ის პერიოდია, აი Facebook-ზე რო ყველა პროფილის სურათსაც ცვლის და ცისარტყელებს იხატავს და სიყვარული სიყვარულიას აწერს. სიყვარული სიყვარული. რანაირად ხახ ნუ ხოდა, აი გახსოვს შავშან ეს პერიოდი იყო, რომ ჩავწერე ვიდეო, ან 17 იყო, ან 18, ან რაღაცა იყო, აი ზუსტად ამ თემაზე ჩავწერე. მერთო, მე ვარ დისფერ შარლიანი ხალხი და მე ხვა? აი ვნახავთ თუ არ გავიტანთ ჩვენსასო. აი ვნახოთ. ნახოთ, შაშან ხო გაიტანეთ, იმის შაშან ხო, იმის წი ხო გაიტანეთ. ამის გამო თუ ვიღაცას დავკარგავ გამომწერებიდან, ვაიმე, საერთოდ დარდი გაუშვით მეტადა. საჭმელი აღარ მეჭამა ის ისა. არა, უკუცოდ მეჭამა ის რომ ვერ შევჭა. ძალიან ბევრმა დამტუკსა მაშინ, რომ ამ თემას რატო შევეხე? ა რელიგია, პოლიტიკა და აი მას არ უნდა შეეხო, რა ქვია ამას? კაცკალობის ამბავს. როდესაც აქვე დამწერეს და მომიწვა, ხო იცი? აი მაგ სამს არ უნდა შეხვარ რა გაკუფლება. ხმა, სუსი კრინტი. არა შევეხე, პრინციპულად შევეხები, იმიტომ რომ უნდა შევეხე. რელიგიასაც შევეხები, ვისაც დაინტერესებს. თუ მეცოდინება. თანუ თუ მე ჩავთვლი საჭიროდ, რომ აქვს უფლება რაღაცაზე ვილაპარაკო. პოლიტიკაზეც ვილაპარაკე. ვიცი თუ არ ვიცი, მაინც ვიტყვი. თუ არ ვიცი იმასაც ვიტყვი, არ ვიცი და გამარკვიეთ მე და თუ ვიცი იმ ჩემალს მაინც დავაფიქსირე. და ამ თემასთან დაკავშირებითაც ვიტყვი.
აიო ნახოთო, ერთი ვარდის ფერკაბიანი კი არა და შარვიანი კაცკალა დამიწერა. კაცკალა შეძახინე მაგას, რა ხდება? ვერ გავ თვითონაც ვერ გავუგეთ რა. უცენ კარი ხოდა. სამწუხარო არო ასე ფიქრობო, ბევრს ესე ეწერა. ანუ მე რატო უნდა ვწუხდე? ანუ რატო უნდა ვწუხდე რომ ასე ფიქრობ, რომ აი რატო უნდა ვწუხდე რომ მე მიმაჩნია რომ ოჯახი უნდა შექმნას ქალმა და კაცმა? არ უნდა შექმნას ოჯახი ქალმა და კაცმა და კაცმა? არ უნდა დადიოდეს კაცი კაბით და აი ისინი რო არიან, აი რაღაც ვიტყვი სახელი და გვარები არ ვიცი, მაგრამ არ ვიცი. მესმის რომ არიან მსგავსი ორიენტაციის ადამიანები. ეხა ჩემას ვიტყვი, ვინ მეთანხმება, ვინ არ მეთანხმება, არ ვიცი, მაგრამ ჩემას ვიტყვი, რომ იბადებიან, რომლებსაც აქვთ ეს ჩემ ეს მე მგონია ავადმყოფი. ავადმყოფობა ისე გაგებით, აი ცუდად ყოფ, ანუ არის რომ ჰორმონალური დარღვევა მოკლედ. ეს გავიზარდო და მოვიფიქრო რა მინდა არა. აი ვისაც ბავშვობიდან მსგავსი გადახრებია აქვს, ეს არის ჰორმონალური დარღვევა. რომელსაც ძალიან მაგარი ყურადღება ჭირდება, მკურნალობა ჭირდება და რაღაცა. რო არ ვიცოდი ამასთან დაკავშირებით და არ მქონდეს ეხა შეიძლება ადრე მიწედნენ ხოლმე რგან არ ამხელა ხარ რომ ამდენი გამოცდილება გაქვს, საიდან მოგაქ და რა გამოცდილება, რა ვიცი, კაცი არ ყოფილი, ქალი ქალად დავიბადე, ქალი მოდივარ, მაგრამ ეხა რას ვამბობ? რატო ვამბობ, რომ ვიცი ეს არის სიტუაცია, როდესაც რეგულირდება, არის სიტუაცია, რომელიც არეგულირდება, არის სიტუაცია, რომელიც მშობელი იღებს იმ დრომდე გადაწყვეტილებას და ფიზიკურად რაც არის რჩება ის და ორივე მხრივ მოთხოვნილებას როგორც ხაი როგორც გაანულო. მსგავსი რაღაცებიც ხდება. მე მაინც მგონი ძალიან ძნელია ესე შორიდან ძალიან ძნელია ლაპარაკი მსგავს ადამიანებზე, რომლებიცაც მიაჩნიათ, რომ ეს მთელი ცხოვრება, ანუ ესე ილაპარაკო და თითი გაიშვირო, არა. მე ძალიან განვიცდი ამ ადამიანების სიტუაციას და რატო? იმიტომ რომ წარმოიდგინე, იბადები, შენ გგონია, რომ ეს არის ნორმა, იბადები ქალად და გაქვს პირიქით, ანუ ფიზიკურად ქალი ხარ და ჰორმონალურად შეიძლება უმეტესწილად კაცის ჰორმონები გქონდეს, ნახე? და წარმოიდგინე, რა ქნას იმან, რა ქნას? საერთოდ აი რა უნდა ქნას? რა იმის სიბრალი? არაფერი. ვამბობ იმ მომენტს, რომ არის ეს სიტუაცია, რომ როცა ადრეულ ასაკში ხდება ამისის და ვინ როგორ ანაირა და ცემატყებით და აი შენ თოჯინებით რად გიყვარს თამაში და შენ ჭურჭლით რად გიყვარს თამაში და შენ რაღაცა ეგი არა. თუ ამას მართლა ადამიანი მიუდგება ისე, რომ კურნალობით მიუდგეს, ძალიან არის იმის ალბათობა, რომ რაღაცა დაასტაბილურონ, მაგრამ იმის ალბათობაც არის, რომ 50-50 აი ანალიზებით და ყველაფერით და იღებენ გადაწყვეტილებას, რომ საერთოდ რა ვიცი, დაანულონ. ანუ იბადები ქალად, აგრძელებ ქალად ცხოვრებას, უბრალოდ არაფერი აღარ არც არაფერი, ნულია შენი ჰორმონალური მდგომარეობა. იგივია, ძალიან ძნელია ესე შორიდან ველი ლაპარაკებ. შორიდან ველი ლაპარაკებ და არც განვსჯირო ეგ, აი ეგეთები და უნდა დაიჭირო ესე უყო და ისე უყო. არა, არა. არა. მაგრამ ის რაც მათ მიაჩნიათ ნორმად და შეიძლება ნორმად, მე ამ ხალხზე ვამბობ და იმაცი არა, რომ უბრალოდ მოდასაყოლებლები არიან და ესე აწყობთ და ესე უნდათ და თავისუფლება და სიყვარული სიყვარული. არა, ის რაღაცა, ის ცალკე ავადმყოფობა, იმას არაფერი არ შეიძლება. მე ამი მართლა ავადმყოფ ჰორმონალურ დარღვევას მქონე ადამიანებზე ვამბობ. ანუ როცა იზრდებიან და ხვდებიან, ალბათ სავარაუდოდ ამას, ძალიან ძნელია ჯერ ეს რომ გაითავისო, რომ შენ თვითონ მიხვდე, რომ ეს არ არის, ანუ მე რაც ორგანიზმში ნორმად მაქვს,
გარესამყაროსთვის ნორმა არ არის. ძალიან ძნელია ეს აი ზედაპირულად ლაპარაკი, რომ აი ჩაიცვას, დაიხუროს და იყოს ის რაც არის. ძალიან ძნელია. კიდევაც ვერ ვითავისებთ რამდენად რთული გამოწვევის წინაშე დგანან ცხოვრებს. შეულად, რომ აუ ესე გავიდნენ, აბა ზიზღი არ გამოიწვიონ, თუ ისე გავიდნენ, რომ ზიზღი არ გამოიწვიონ, რა გააკეთო? ძალიან ძნელია. მე არ ვამბობ, რომ ესეთი ხალხი უნდა ისაქნა და არ აქვს ცხოვრების უფლება, როგორ არ აქვს ცხოვრების უფლება, ვინ მოგცა ჩვენ იმის ნება და იმის ის, რომ ვიღაცას აუკრძალოთ გარეთ გამოსვლა. მაგრამ როდესაც შენ ვიღაცა გამოდიხარ და აქეთ თავს მახვე რაღაც რაღაცას, რომლებსაც აკეთებენ, ხარ და იწყოს ზოგზოგი ერთმა, რომ არ აკეთებენ და აკეთები, ამას ყოველთვის დაუდგებიან წინ და არასოდეს არ გაატანინებ. არასოდეს. მე უცხადებ სოლიდარობას ამ ხალხს, რომლებიც ასეთი სირთულის წინაშე დგანან ცხოვრებისეულად და მთელი ცხოვრება უწევთ ბრძოლა, იმიტომ რომ საკუთარი თავი დაიმკვიდრონ და რაღაცნაირად მოძებნონ და მოერგონ სამყარო. სამყარო არ მოერგება, მაგრამ სამყაროს მოერგონ, რომ არ გამოიწვიონ ზიზღი, ისა. მაგრამ ზოგი რო აი მე რო ესეთი ვარ და მე რო გოგო ვარ და გოგო მიყვარ, ესად ეს ნორმალურ, როცა უკვე შენი ხმის ამოღებითაც ასეთ რაღაცა, შენ უკვე აშავებ, იმიტომ რომ არასოდეს მე ვფიქრობ, რომ საქართველოში ასეთ რაღაცას ძალიან საწუხაროა და ძალიან მომრავლდნენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არავინ არ მოგცემთ იმის უფლებას, რომ ჩვენ შვილებს ზეგად მოხვიდეთ იმით, რომ ნორმათ მიაღებინოთ ის, რომ თავისუფლება, ეს თავისუფლება არ არის, ეს არის სიბილწე, ეს არის რაღაცა საზღრობა. ეს საერთოდ აცდენილია იმ ხალხისგან, ვინც მსგავსი პრობლემით იბადებია. ეს ვითომ მოდასაყოლილი თავისუფალი ხალხი, ეს ის არ არის, ეს კიდე სხვა რამე. ასე რომ მე გავმიჯნავ ყოველთვის და ყოველთვის იმათ დაუდგები ამ ხალხს, ვინც ასეთ სირთულის წინაშე დგანან ფიზიკურად და სულიერად და მენტალურად და უბრალოდ ასეთები დაიბადნენ და ძალიან ცდილობენ დაიმკვიდრონ თავი. მე ესეთ ადამიანებზე არაფერს არ ვამბობ საერთოდ, იმიტომ რომ ადრეც გაურკვეულად დაიწყო ეს მაგაზე, რომ რა ქნან, რომ ასეთები იბადებიან და მე მაგაზე არაფერს არ ვამბობ. მე მგონი კარგად ჩამოვაყალიბე აზრი და იცი რატო ვამბობ. ნახე, ძალიან ბევრი სოციალურ ქსელთ რადგან ვიცით, რომ ჩვენ იქ ის არი და ასე თუ ისე, ხა TikTok-ი ვისაც აქ და რაღაცა ყველა ვიდეოს იღებს და ცნობადობა უფროა და იცი ვინ რა როგორ ანაირად და რასაკეთებს. არის ხალხი, რომლებიც ჩნდებიან და ამბობენ, რომ ესეთები ვართ, მაგრამ ჩვენ არ გავდივართ ქუჩაში, ჩვენ არ გავდივართ გამომწვევად და ჩვენ არ ვაღიზიანებთ ხალხს. აი ესეთ ხალხს რატო უნდა ერჩოდეს ვინმე? არანაირად. ძალიან ბევრი და აი ასეთ ადამიანის მიმართ მე მაქვს სიმპათია იმ ხრივ ადამიანობის მხრივ. ძალიან კარგი დამოკიდებულება აქვს ცხოვრებისეულად. ყველაფერს გამოთქვამს საკუთარ აზრს, მაგრამ ის როგორებიც არიან, ჩვენ არ გავდივართ, არ ვაღიზიანებთ ხალხს, არ ვეწევით პროპაგანდას, რომ არ უყვირვართ, რომ ეს ნორმა, ეს ჩვენია, ჩვენ ვართ და ჩვენ ვცხოვრობთ. აი ესეთი ხალხს არ ამგონია ვინმე სახლში შეუარდეს. არ ვიცი, აიდან ევროვიზიიდან დავიწყე და სად გადავალე. რა გინდა? ხო, და ამ თემასთან დაკავშირებით, თუ როგორც სხვა დანარჩენთან აზრი სხვადასხვაობის გამო ამის მესენჯერში შემოვიცვიდნენ ხოლმე და იყო შემთხვევები და არაერთი. ანუ აქ რო იბლოკებიან, მე იქ მოდიან. აუ იქაც დაიბლოკებით რა და აი დარდი ახლა თქვენ თუ მაგის გამო უნდა მლანძღოთ. საერთოდ არ მაინტერესებს მე. საერთოდ არ მოგცემთ მაგის უფლებას ჩვენ მარცხზე. რა გინდა? ჩიტებს და თქვენ გაქვთ განსხვავებული აზრი, დაწერეთ ყოველგვარ შეურაცხყოფის გარეშე. იმიტომ რომ იქაც და აქაც დაიბლოკებით, მე მაქვს მაგის უფლება. თქვენ თუ არ მაძლევთ იმის უფლებას, რომ ხმა მოვიღო,
ჩემი აზრი დავაფიქსირო. აი თქვენ რა უფლება გაქვთ, რომ მე არ მადლევთ უფლებას. და თქვენ რა უფლება გაქვთ, რომ მე თქვენ აზრზე უნდა ვიყო. რა ტვინახართ? აი დარდი რა. ადე მანან გაგეყინა გვერდე. ყოლე მოიკახვევი და დადგები ეგრე. პლასტი ჩავიწ. პლასტი. აი მე ადე მანან ეხა დავხატავ. ერთი საროჭკა დამრჩა. ერთს ეხლა მომიტანე და მე მგონი საზეიმო ვითარებაში დღეს ვამთავრებ. ხო, დღეს თუ დავამთავრებ, თუ კი არა სავარაუდოდ მეორესაც მოვრჩები, არ არის ძნელი ნახატი. ხვალმე მიდივარ ბაზრობაზე. ხვალმე მიდივარ ბაზრობაზე, უნდა ვიყიდო ჩემთვის რაღაცა წვრილმანები, რომლებიც აუცილებლად უნდა ვიყიდო. უნდა ვიყიდო ნაჭრებში ავივლი. ნახოთ. უნდა ვიყიდო თეთრი ემულსია. კედელი რომ გავათეთ, რომ განადამავიწყლა, რომ თქვი უნდა დავხატოვე. და რა უნდა ვიყიდო? ლაკი უნდა ვიყიდო. რამდენი ჩამოვთვალე? იგი ამას არ იყოს 200 ლარი. წავედი. აბაჰი და აბაჰო. ხო. ეს არის ჩემი აზრი ამ ყველა ფერ თემასთან დაკავშირებით. არ მეთანხმებით? კი ბატონო, გააქვთ უფლება ეგ დაბლა დამიწერეთ კომენტარებში. მაგრამ ვაი და ზოგი ისე გაოცდება ხოლმე და ზოგი შეიძლება ჩემთან გაოცდეს, რომ ვაიმე ეს როგორ თქვა და რაკნა სიყვარული სიყვარულიაო. და იგივე ხალხი შეიძლება სხვა ვლოგერთან გაოცდეს ამ ვლოგერმა რო თქვის, იყო ეგ როგორ თქვიო? რომ ვერ გაუგიათ რა სად უნდა გაოცდნენ და როგორ უნდა გაოცდნენ. ეგ ხალხით ბევრი ხართ და ძალიან ბევრი დაიბლოკენით სხვათა შორის და ადე ფეხი დაბუშტა. კუდა ჩიტი არის რაკნას ეხლა ვა? ბატი, ჩიტებს და უყებავს. ფეხი დაბუშტა, მოდი თახლო გაქთიშე. მოდი თქვენ ყაი ხალხი, თქვენ ვერ აქწუდებით. აი მე. აი და. მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. რა თემაზე ჩავწერ ვიდეო, თქვენც მომეხმარეთ ახლა. სუმერო ვლაპარაკობ და სუმერო გაგარები ვითხარით რა თემაზე დავწერო, ჩავწერო. ეს არის სოფლის ტუალეტი, რომელიც არ ფუნქციონირებს, იმიტომ რომ ამ სახლისა და ამ სახლის მაცხოვრებლები არიან ესპანეთში. მაშ. აბაჰე. დროებით. ხო, ჩემ გამოწერილ ნივთებს რაც შეეხება, გუშინ მომივიდა მეილი, რომ ორივე ამანათი დაიძრა უკვე შენსკენო. კარგად.